ლევან დავითაშვილმა ყაზახეთის ინდუსტრიისა და ინფრასტრუქტურული განვითარების მინისტრს უმასპინძლა. Ორი ქვეყნის მინისტრებმა ნავთობის ტერმინალი და ბათუმის საზღვაო ნავსადგური, ანაკლიის პორტის ტერიტორია, ბათუმის ფოთის პორტის ტერმინალები და ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო ხაზის ახალქალაქის სადგური დაათვალიერეს. მხარეებმა ფოთში მულტიმოდალური ტერმინალის მშენებლობაში კაფსულაც ჩადეს. Ministrma da kompaniebis khamsvalobma nakhes shesazvelobi romeli sakartvelos gaachnia da aseve imshchelet chven im gegmaze romelits sakartvelom da qazakhetma ertobliwat sheadgines 2022 tsilis novembershi aktaushi es aris detaluri sagzao ruka romelits gulisqoms 2027 tslamde rogorc qazakhetis mier gasakhortsielebel ise sakartvelos mier gasakhortsielebel khonizdiebeb